ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრები კი მახინჯაურში ჩავიდნენ და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ. პარტიის წევრებმა ადგილობრივთა პრობლემები მოისმინეს და წინასაარჩევნო პროგრამაც წარადგინეს. მახინჯაურის მეურნეობის მოსახლეობა აცხადებს, რომ მათი მთავარი პრობლემა მიწის რეფორმას უკავშირდება. ამ რეფორმის შედეგად ათეულობით ოჯახი მიწების გარეშე რჩება. სოფელში მოუგვარებელია წყლისა და გზის პრობლემაც. ქრისტიან დემოკრატები მოსახლეობას ხელმისაწვდომ ჯანდაცვას, განათლებასა და მოსახლეობისთვის აუცილებელი სოციალური პროექტების განხორციელებას დააფერდნენ. მეურნეობის ყოფილი მიწის ნაკვეთები ძალიან ხელაღებით ყოველგვარი შესწავლის გარეშე თავის დროზე წინა საპრეზიდენტო არჩევნების დროს გადაუნაწილდა მოსახლეობას, მერე ისევ ჩამოართვეს მოსახლეობას და დღეს უკვე მოსახლეობას აღარა აქვს საშუალება ის დაიკანონოს, დაისაკუთროს.